ადვოკატებმა დღეს ბრიფინგი გამართეს და ექსპერტიზის დასკვნას უნდობლობა გამოუცხადეს. ადვოკატების ინფორმაციით, მალხას კობაურს სექსუალური კავშირი ლორა სმითთან არ ჰქონია. უფლებადამცველები ასევე პროტესტს გამოთქვამენ სასამართლო პროცესის დახურვის გამო. ნამდვილად არის ესეთი თქვა პასუხი, რომ ლორა სმითის უკანატაიდან აღმოჩენილია ბიოლოგიური ანუ სპერმა, რომლის თქვა ბიოლოგიური მასალის კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ერთი ნაწილი ეკუთვნის თქვა კობაურს, თუმცა ჩვენ აგრეთვე სასამართლოსთან ჰქონდა პოზიცია, რომ მისი ნამდვილობის შემთხვევაში, მოდი ესე ვთქვა, ეს არადასტურებს ყველობის ფაქტს, არადასტურებს აგრეთვე გაუპატიურების ფაქტს, ვინაიდან გაუპატიურება ნებელობითი აქტი ვერ შეიძლება ჩაითვალოს გაუპატიურებად. კობაურის საქმეზე ფაქტიურად სასამართლომ დაინდო პროკურატურა, რათა არ წარმოჩენილ იყო საზოგადოების წინაშე მათი უსუსურობა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ბრალდების მხარე არ არის მოწოდების სიმაღლეზე, არ აქვს სათანადოდკისებულებები და მხოლოდ პირის ბრალდების შესახებ ფარატინა ქაღალდი, რომელიც გახლავდა მხოლოდ კობაური ჩვენება აქვს გამოტანილი. და ჩვენ უბრუნდებით გურამ კაშიას საქმეს და ქეთევან გრიგორაშვილს. მე შეგახსენებთ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გურამ კაშიას საქმეზე კონსტანტინე მორგოშია ქართული მარშის წევრი გამოკითხა.